მოგეს ამბობთ მეგობრებო, დღეს გვაქვს ჩვენ ტრენინგის დღე. გავაგრძელებ ჩვენს თემებს, რომელსაც მივყვებოდით ყოველ ოთხშაბათობით და დღეს ვილაპარაკებთ ახლებისათვის, თუ რა არის მნიშვნელოვანი, რომ მათ გადადგან ნაბიჯები და გახდნენ პარტნიორული პროგრამის წევრები. რას ნიშნავს გახდე პარტნიორული პროგრამის წევრი? ეს როდესაც გადაწყვეტილებას მივიღებ, რომ ვითანამშრომლო Skyward Community-თან. ვითანამშრომლო, ვიმუშაო, გამოვიმუშაო თანხა, რამდენადაც მარკეტინგი მეამის საშუალებას მაძლევს, ხო? ესე იგი, დღევანდელი დღე, ეს არის ახალი მოწოდებული ინფორმაცია, მეგობრებო, რომ გაუმჯობესებული სიახლეებით იქნება Telegram-ის არხზე გადმოცემული ყველა სიახლე და ყველა ინფორმაცია იმ ადამიანებისათვის, ვისაც აინტერესებს, ვინც არიან აქციონერები, ვისაც უნდათ რომ წინ წავიდნენ ჩვენ კომპანიაში და სულ იყვნენ ასე ვთქვათ აქტიურად ჩართული პროცესებში. თუ მაგალითად ახლა პრეზენტაციას დღეს არ ჩავატარეთ, რა თქმა უნდა დღეს არის სატრენინგო დღე, მაგრამ საინტერესო არის რომ ვიცოდეთ ხოლმე ახალი ამბები ანატოლი ივნიცკის ახალი გადადგმული ნაბიჯების შესახებ. მაგალითად ისეთი როგორიც არის რომ 4 ახალი პროექტია ხელმოწერილი. ეს ძალიან გვახარებს აქციონერებს, ვიცით რომ ჩვენ სარგებელის მოლოდინში ხარდაჭერა გაუკეთეთ პროექტ 2017 წლიდან, ძალიან ბევრი პარტნიორი 2014 წლიდან არის მხარდამჭერი ამ კომპანიის და ყველასთვის არის ძალიან საინტერესო. ამიტომაც Skyward Community-ის პლატფორმა ემზადება უკვე მე-15 ეტაპზე გადასასვლელად და ამისათვის უნდა რომ ძალიან ძლიერი საინფორმაციო მასალა ქონდეს, საინფორმაციო იყოს მომზადებული ყველა აქციონერისათვის, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ადამიანი რომელიც არის დარეგისტრირებული, აქციების ნაყიდია, არცერთ ჩატში არ მონაწილეობენ, ან თუ არიან ამ ჩატებში შესული, არ შედიან და არ იგებენ ახალ ამბებს, არ აჭერენ ხელს, არ სვამენ კითხვებს, არ აქტიურობენ ასე ვთქვათ, ხო? ამიტომ აი ასეთი გააქტიურებული ასე ვთქვათ მუშაობა დაიწყება ახლა Telegram-ის არხში და მინდა რომ ყველა მიცოდეს რომ ასე ვთქვათ მთელი ის საზოგადოება რომელიც Skype-ის ჩატშია და WhatsApp-ის ჩატშია გადავიდნენ Telegram-ის ჩატში დაიწყოთ მონაწილეობა, ხო? ამიტომ პირველ რიგში ვიფიქროთ იმაზე თუ რა ნაბიჯები უნდა გადავდგათ როდესაც ჩვენ მუშაობას გადავწყვიტავთ, თანამშრომლობას გადავწყვიტავთ, პარტნიორობას გადავწყვიტავთ და რა არის ეს ნაბიჯები. Skyward Community არის ერთადერთი პლატფორმა ანატოლი ივნიცკისთვის, რომელმაც ხელშეკრულებაში შემოიყვანა ეს კომპანია და Skyward Community ზრუნავს 2014 წლიდან დღემდე ის პროცენტული ინტელექტუალური საკუთრების 32% რომელიც გაყიდვად გადაწყვეტა ანატოლი ივნიცკი ჯერ კიდევ დასაწყისში 2014 წელს სამამშენებლოები და ასე ვთქვათ პოლიგონი მინსკში, პოლიგონი მინსკიდან 50 კილომეტრში სატესტო პოლიგონზე ეკოტექნოპარკის მშენებლობა დაიწყებოდა. ეს ძალიან მნიშვნელოვანია, როდესაც მან ეს გადაწყვიტა, შემდეგ უნდა გაყიდულიყო ეს 32% რომ შემოსული თანხების საშუალებით განხორციელებულიყო 15 ეტაპად გაწერილი პროექტი, რომელიც შეადგენს სწორედ აი იმას, რასაც ჩვენ დღემდე უყურებთ, დღეს რაც არსებობს, დღემდე რაც იყო და რაც იქნება ხვალდაზე კიდევ მე-15 ეტაპის განმავლობაში. ეს არის ერთადერთი პლატფორმა, რომელიც მუშაობს ამ თემაზე, მეგობრებო. და ფაქტიურად 2014 წლიდან დღემდე, ეს არის უკვე 8 წელი, ფაქტიურად ხო, მიმდინარეობს ამ პლატფორმაზე ძალიან სერიოზული სამუშაოები. ამ სამუშაოებს თუ ჩვენ თვალყურს ვადევნებთ, მიხვდებით რომ ძალიან მნიშვნელოვანია, როდესაც ამ წლების განმავლობაში, რასაც ამბობს ივნიცკი და პირდება თავის აქციონერებს, ყველაფერს ასრულებს, ეს ერთი, რაც იყო გაწერილი 15 ეტაპის განმავლობაში და ეს ყველაფერი სრულდება და გადავდივართ ეტაპიდან ეტაპზე, ეს ორი. მისი კეთილინება განხორციელდა რამდენჯერმე უკან შესყიდვა აქციების აქციო პაკეტებისა და ესეც განხორციელდა 3 ეტაპად იყო და ესეც 3. ძალიან ბევრია რაღაცები, ისიც ჩამოთვლით შეიძლება, მაგრამ მე მნიშვნელოვან ფაქტებს ჩამოვთვლი. სასწავლო პროგრამები, რომელიც Skyward Community-მა სპეციალურად ჩვენი პარტნიორებისთვის, არა მარტო პარტნიორებისთვის, ინვესტორებისთვის გააკეთა, რომ
ყველაფრი სახელმწიფოში ყოფილიყო ან ეს პროგრამები დღესაც მიმდინარეობს და ცოცხალ რეჟიმში, ოფლაინ რეჟიმში მიმდინარეობს ტრენინგები. პლატფორმა Skyward Communities, რომელიც უფრო უმჯობესდება და უმჯობესდება თავისი ახალი ამბებით, არქივით, რაც გაკეთდა ყველანაირი მასალა იქ ამითი. რაც მთავარია, ეს პლატფორმა არის ძალიან დაცული, აბსოლუტურად რაღაცა ზედმეტი ჩარევებისაგან და ამ პლატფორმაზე ფინანსური ნაწილი ისე არის მოწესრიგებული, რომ ფაქტიურად წლების განმავლობაში იმ ქვეყნებში, სადაც ყავს ჩვენ ინვესტორები, ყველა ქვეყანაში ხდება ფინანსური ბონუსების განახლება, დარიცხვების, გადარიცხვების და ყველაფერი, ხო? და გადარიცხვების სისტემაც არის ძალიან მრავალფეროვანი, ბევრ კომპანიებთან აქვს ხელშეკრულება, როგორც საბანკო სისტემებთან, ისე კრიპტო სისტემებთან. და მინდა გითხრათ, რომ Skyward Community-მა ამ წლების განმავლობაში ფაქტიურად თავისი წარმატების ზენიტს მიაღწია და დღეს კიდევ ფიქრობს იმაზე, თუ როგორ გაუმჯობესოს მუშაობის პროცესი ინვესტორებთან, რომ ისინი იყვნენ დარწმუნებული, რომ მათ იცოდნენ სად არიან, რა პლატფორმაზე, რა კომპანიაში და რისი მოლოდინი უნდა ქონდეთ. და რაც შეეხება თითოეული ინვესტორის მოლოდინს, რომელიც უკავშირდება სარგებელს, ეს იქნება დივიდენდების სახით, ეს იქნება ბირჟაზე აქციების გაყიდვის სახით, თუ პარტნიორული პროგრამის ბონუსების სახით, ეს ყველაფერი, მეგობრებო, დროთა განმავლობაში თავის გზაზე, თავის დროზე იქნება და დღეს კიდევ მინდა აი იმ თემაზე ვილაპარაკოთ, რომ ადამიანები, რომლებიც შემოდიან ჩვენს კომპანიაში, აქვთ თავიანთი კითხვები, თავიანთი მიდგომა, რაღაც გამოცდილებით მოდის ყველას რაღაცა გამოცდილება აქვს. შეიძლება ეს იყოს სახელმწიფო სამსახურებში მუშაობის, შეიძლება ეს იყოს საინვესტიციო ფონდებთან მუშაობის, შეიძლება ეს იყოს ქსელურ კომპანიებთან მუშაობის, ან პირადი ბიზნესი რომ ქონდეთ და ასე შემდეგ, მაგრამ თავარი არის, რომ ის კითხვები, რომელიც ძალიან ხშირად ისმევა, მაგალითად მათ შორის ერთ-ერთი ასეთი შეკითხვა არის, რითი განსხვავდება, დიდ განსხვავდება Skyward Community ტრადიციული MLM-ისაგან. ტრადიციული MLM-ი შეიძლება ახალმა ადამიანმა ვერც გაიგოს, თუ არ არის ნამუშევარი ასეთ კომპანიაში. რას ნიშნავს MLM-ი? ეს არის ქსელური სისტემა სარეკომენდაციო ინდუსტრიაში, რომელიც რეკომენდაციებში თითოეულ ადამიანს უხდის თანხას. მაგრამ რანაირი მეთოდით, როგორი პროდუქტით, როგორი მარკეტინგები არსებობს და ასე შემდეგ, დღეს ჩვენ ამ თემებზე ვილაპარაკებთ. ჩვენ ამაზე წინებზე ჩავატარეთ ტრენინგები, თუმცა იმის მერე კიდევ იყო შეკითხვები ამასთან დაკავშირებით. და მე მინდა, რომ დღეს კიდევ კარგად გავიაზროთ ჩვენი პლატფორმა Skyward Community, რატომ ირჩევს კონკრეტულად ამ მიმართულებას, რატომ აირჩია 2014 წელს, თუმცა თავიდან ეს არჩევანი ანტონიუნსკის არ იყო, მას შესთავაზე ეს არჩევანი, რომ ასეთი მეთოდით დაყიდულიყო ეს აქციები და ნამდვილად გაამართლა და ამ მეთოდზე ვილაპარაკებ სწორედ, რატომ ამართლებს ეს მეთოდი და საინტერესოა გადავიდეთ ისეთ ნაწილზე, მაგალითად ჩვენ თუ ვიცით პარტნიორებმა რას ვთავაზობთ ბაზარს, ვინ ვართ ჩვენ, ბაზარს რა ვთავაზობთ, ხო? რა პოზიცია შეიძლება ქონდეს ადამიანს აქ მოსულს, მაგალითად თქვენ, ხო, პარტნიორებს, რა პოზიცია შეიძლება ქონდეთ, მაგალითად ყველას აქ გაგონილი კიოსაკის ფულადი ნაკადის კვადრატში. რა პოზიციაზე შეიძლება ჩვენ ვიყოთ, ეს შეგვიძლია რომ განვიხილოთ და კითხვა ჩემგან იქნება მსვენელის სადმი, ფლობთ თუ არა წარმოებელი კომპანიის ან მისი პროდუქციის წილს. წილს თუ ფლობთ რომელიმე წარმოებელი კომპანიის ან მისი პროდუქციის წილი თუ გაქვთ სადმე. ან თუ გაქვთ შეძენილი ისეთი რაოდენობა, რომელიც შეიძლება ჩაითვალოს პროცენტულ წილად ან ამ კომპანიაში, ან რომელიმე სხვა კომპანიაში. ეს არის მნიშვნელოვანი შეკითხვა, იმიტომ რომ არიან ადამიანები და ძალიან ცოტა და იშვიათია საქართველოში, რომ ქონდეთ შეხება ამასთან და გამოცდილება, მაგრამ მეორე არის, როდესაც საერთოდ არ აქვს გამოცდილება, არც იცი ეს რა არის, ზოგმა MLM-იც არ იცის რა არის, მაგრამ ჩვენ უხსნით, იმიტომ რომ შეიძლება ადამიანმა შესთავაზოს სხვას სააქციო პაკეტები, რომ შეისყიდოს ასეთი სარფიანი მომგებიანი დისკონტით, მაგრამ იმ სხვისგან მოვიდეს ასეთი პასუხი, რომ ეს არის MLM-ი.
ეს არის ასე, ეს არის ისე და აი ამ ნეგატიური ასე ვთქვათ პასუხების გარდა და ასე ვთქვათ დავაზღვიოთ ჩვენი ინვესტორები, რომ მათ იცოდნენ რა არის, ამიტომ ხსნით ჩვენ ამ ტრენინგებზე ამ თემას. ეხლა სხვათაშორის მეორე ნაწილშიც პრეზენტაციების თემაში იქნება სიახლეები, იქ იქნება ახალი ვერსია პრეზენტაციებისა და თქვენ შეძლებთ რომ ახალი ვერსიებიც მოისმინოთ, ხო? მაგალითად, თუ არსებობს ქსელური კომპანიები, ჩვენ შეგვიძლია სტატისტიკას დავასახელოთ, რომ დაახლოებით წარმატებულზეა ლაპარაკი, რომელიც არ განვითარდა, გაჩერდა და ამ შემდეგ ეს კიდევ სხვა არის. წარმატებული ქსელური კომპანიები, რომელიც მუშაობენ სარეკომენდაციო ინდუსტრიით, კიდევ ვიმეორებ, 5000-ზე მეტი კომპანიაა მსოფლიოში. აქ არის ლაპარაკი სახელგანთქმულ წარმატებულ კომპანიებზე, რომლებიც წლები არის მუშაობენ, აკეთებენ დიდ ბრუნვებს, ეკონომიკაში სერიოზული პროცენტული შენატანი აქვს მსოფლიო ეკონომიკაში. და არის ძალიან დიდი წარმოებელი კომპანიები. მაგალითად, ასეთი შეიძლება იყოს ბიოდანამატების კომპანიები, ასეთი არის კოსმეტიკური კომპანიები, ასეთი არის სახში მოხმარების, ასე ვთქვათ, ქიმიური საშუალებები, უფრო სწორად ეს უკვე ბუნებრივი, იმიტომ რომ ამ კომპანიებში უფრო ბუნებრივია ხოლმე და სისტემა რა სისტემითაც ეს ყველაფერი იყიდება მეგობრებო. ხო, ეს რა სისტემა არის? მოდით გადავიდეთ იმ ნაწილზე, რომელზედაც წეხან ვისაუბრეთ, ეს იყო კიოსაკის კვადრატი, სადაც ჩვენ შეგვიძლია გავშიფროთ და გაჩვენოთ ჩვენს მსმენელს, რას ნიშნავს მაგალითად აი ეს კვადრატი. რატომ არის ეს მოგონილი? რატომ შექმნა ეს კიოსაკი? რატომ დაიწყო ასეთი კვადრატი? ახსნა განმარტება ადამიანებთან, იმიტომ რომ ჩვენ ვიცოდეთ ჩვენი ადგილი სად არის. სულ ეს არის მთელი ჩვენი ცხოვრება. ესე იგი, ან არის ადამიანი დაქირავებული მუშაკი, ან არის მეწარმე, იმ მეწარმე მცირე მეწარმე და ასე შემდეგ. ან არის ბიზნესმენი, ბიზნესი აქვს საკუთარი, ან არის ინვესტორი, სადმე აქვს ჩაბანდებული დიდი რაოდენობის თანხა. ხო, ეს არის ინვესტორი. Ну, ინვესტორი შეიძლება პატარა რაოდენობის თანხიდან იყოს, მაგრამ დააჩნია, ხო? სულ არის 4 მიმართულება. ან ვარ დაქირავებული მუშაკი და ეს რას ნიშნავს? ადამიანს აქვს სამსახური. დაქირავებულია, ხელფასუხდიან, მაგრამ დამოკიდებულია თავიდან ბოლომდე იმ ადამიანზე, ვინც ის დაიქირავა. იმიტომ რომ თუ იმ ადამიანს არ უნდა ასეთი თანამშრომელი და შეცვლა ჯერდება, რა თქმა უნდა, ის თავისუფლდება და სხვა მოყავს სამსახურში, ან თუ სახელმწიფო სამსახურია და რაღაც კრიტერიუმებს არ აკმაყოფილებს ადამიანი, იმ დაქირავებულ მუშაკადაც კი არ ჯერდები ვინმეს და ნუ ასე შემდეგ, ხო? ესე იგი, თუ ხარ მეწარმე, მეორე კვადრატი, სადაც თუ ხარ მეწარმე, მეწარმე სუბიექტი რას ნიშნავს? როდესაც გაქვს სამუშაო ადგილი, მაგრამ შენ მუშაობ საკუთარ თავზე, როგორც ფიზიკური პირი. ფიზიკური პირი ხარ, მაგრამ მუშაობ მეწარმე სუბიექტი ხარ. დამოკიდებული ხარ საბაზრო მოთხოვნილებებზე. დრო და ფული არის თქვენი, დროსაც როგორც გნებავთ, ისე დახარჯავთ, და საკუთარ ფულსაც როგორც გნებავთ, ისე დახარჯავთ. მაგრამ შეზღუდული არის შემოსავალი. პირობითი თავისუფლება, ასე ვთქვათ. რას ნიშნავს შემოსავალი შესრულებული? თუ ავიღებთ მაგალითად რომელიმე მეწარმეს, ну, რა თქმა უნდა, აიღოთ პედაგოგი, რეპეტიტორი, რომელიც ფაქტიურად არ რეგისტრდება მეწარმე და არ უხდის სახელმწიფოს ამ განაცხადებს, მაგრამ რომ ავიღოთ, რომ თუ კი მოსწავლეებს ამზადებს რეპეტიტორი, მას ფული აქვს, თუ არ ამზადებს, არა აქვს. ფაქტიურად შემოსავალი არ აქვს. მაგრამ რამდენი შეიძლება მოამზადოს დღეში მოსწავლე რეპეტიტორმა? ხომ არ შეიძლება რომ ეს დროში შევამჭიდროვოთ? ვერ იმუშავებს 24 საათი, ასევე სტომატოლოგი და ექიმის ასია 24 საათის განმავლობაში ვერ იმუშავებს, ხო? და ღამე ვერ აიყვას მოსწავლეს დილის 6 საათზე და თუ კი აქვს ადამიანს დრო დილის 9-დან მაგალითად 6-ამდე ან თუნდაც ღამის 10-ამდე რომ დათვალოთ ზუსტად ეცოდინება ამ პედაგოგს, რამდენი იქნება თვეში შემოსავალი? რამდენ მოსწავლესაც ამ საათების განმავლობაში ის მიიღებს? რამდენ პაციენტსაც ამ საათების განმავლობაში ეს მასალები მიიღებს? ფაქტიურად დრო მაინც არის შეზღუდული ყველანაირად. როგორ დრო არის შეზღუდული, ასევე ფული არის შეზღუდული. ჩვენ რო გვინდოდეს უფრო მეტი შემოსავალი გავაკეთოთ ფიზიკურად, მეტ შემოსავალს მეწარმე ვერ აკეთებს, ხო? თუ ავიღებ ბიზნესმენს, ბიზნესმენი რას აკეთებს?
თქვენ გაქვთ საკუთარი ბიზნესი, თქვენი სისტემა და ხალხი მუშაობს თქვენზე, ხო? ფინანსური პასუხისმგებლობა და საქმიანი რისკები აქვს, მაგრამ დიდი შემოსავალი და თავისუფლებაც არის ამ საქმიანობაში. ბიზნესი არის უნიკალური საშუალება იმისათვის, რომ თქვა გავზარდოთ ჩვენი შემოსავლები და დროს თავისუფლად გამოვიყენოთ, როცა უკვე კარგად აღვა ხაზობრივი ჩვენი საქმიანობა. და ინვესტორი მეოთხე. ფული მუშაობს თქვენზე. დრო და ფული სხვისია, მუშაობთ გულში. რისკებიც არსებობს, მაგრამ შემოსავლიც შეუზღუდავია და ფინანსური თავისუფლებაც არის საათ. როდესაც ბიზნესის შემდეგ თქვენ შეძლებთ, რომ საკუთარი ინვესტირებით გააკეთოთ, გააგრძელოთ თქვენი საქმე, ეს არის საუკეთესო პოზიცია. როდესაც ადამიანი ფიქრობს, რომ აწყობილ საქმეზე შეუძლია რომ ფული დააბანდოს რამდენიმე ადგილას და თავისუფლებას და ფინანსური შემოსავლებიც ექნება თავისთავად, თუმცა ინვესტორამდე დიდი საქმეა გასაკეთებელი. თუ ავიღებ ტრადიციულ ბიზნესში ინვესტორობას, ეს კიდევ სხვა მიმართულება, აქ არის ძალიან დიდი გამოცდილება საჭირო, გუნდი და ასე შემდეგ. მოდით გადავიდეთ ცოტა წინ და ვისაუბროთ იმაზე, თუ როგორ განსხვავდება მაინც, აი Skyward Community იმ სარეკომენდაციო ინდუსტრიიდან, რომელსაც MLM-ს ეძახია, ხო? რა აქვს Skyward Community-ში შემოთავაზება ადამიანთან? ადამიანი, რომელიც არის უკვე ინვესტორი. ტექნოლოგიების წილი, ფინანსების შენახვა და გაზრდა. რას ნიშნავს ეს? ტექნოლოგიების წილი იმას ნიშნავს, რომ რეალურად ჩვენ რასაც ვიტყოდოთ, ეს არის ანატოლი იუნეცკის ინტელექტუალური საკუთრების 32%. ამ 32%-ში ვართ შესულები ჩვენ ყველა ინვესტორები. ეს ნიშნავს, რომ ჩვენ ამ 32%-დან ვიყიდეთ აქციების პაკეტები, ну, ზოგმა ცოტა, ზოგმა ბევრი, ზოგმა მილიონობითაც იყიდა აქციების რაოდენობა, ეს არის სერიოზული წილი დივიდენდების შემთხვევაში, როდესაც